ბიძინა ივანიშვილი, დებატებში მხოლოდ ხელისუფლებისა და ნაციონალური მოძრაობის ლიდერთან დაჯდება ვანო მერაბიშვილისა და დავით ბაქრაძის კანდიდატურას კი, რომელიც მმართველმა პარტიამ შესთავაზა, კოალიციის ლიდერი თავის საპირწონედ არ მიიჩნევს. თუ მიხეილ სააკაშვილი შეთავაზებას დათანხმდება, ივანიშვილი მზადაა მას უკვე დაშვებულ შეცდომებზე ამ შემთხვევაში არის საუბრო და დებატები მხოლოდ ქვეყნის განვითარების გეგმაზე წარმართოს. თუ სააკაშვილი უარს თქოს კოალიციის ლიდერი თანხმას შეხვდეს მთავრობის წევრებს, არანაკლებ 7 და არაუმეტეს 12 კაციანი შემადგენლობით. ტელედებატების გამართვასთან დაკავშირებით ივანიშვილი გამოწვევას ნაციონალური მოძრაობა დღეს გამოეხმაურა ნაციონალების სპიკერის ჯიორა თაქთაქიშვილის განცხადებით. ვანო მერაბიშვილი მზადარის მონაწილეობა მიიღოს დებატებში ბიძინა ივანიშვილთან. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი, ბატონი ვანო მერაბიშვილი მზადარის მონაწილეობა მიიღოს ამ დებატებში და ჩვენ ძალიან დიდიმეთ გამოვთქვამთ, რომ ბატონი ივანიშვილი არ გაექცევა ამ გამოწვევას, დადებითად გამოეხმაურება წინადადებას და საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში, რომელიც უკვე დადებითად გამოეხმაურა პარტიების წინადადებას, მიიღებს მონაწილეობას და დაუპირისპირდება საქართველოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს, ბატონ ვანო მერაბიშვილს. დღესდღეობით ვიცი, რომ ლიდერი არის სააკაშვილი, ხელისუფლებისაც და ნაციონალური მოძრაობისაც. კოალიციის ლიდერი გახლა ვართ მე, ვაცხადებ და ვიწვევ დებატებში და მიმეორებ დღესაც. უფრო ძალიან კარგად ვიცი, რომ ის მას ვერ შეძლებს, მას ამის საშუალება არ აქვს. მე შემიძლია გავუიოლო მას, რომ არცეთ უხერხულ შეკითხვას ის, რომ მას უამრავი შეცდომები აქვს ჩადენილი, ტელედებატებში მე არ დავსვა. აი ამის გარანტიასაც ვაძლევ. და თუ მაინც ვერ მოვა და ამის ალბათობაც მაინც დიდია, რომ ვერ გაბედავს და ვერ მოვა, ასეთ შემთხვევაში ის, რომ მათ არ აყავთ სხვა პიროვნებები და დავახასიათებ ეს ბაქრაძეს, ახლა რამე რანომერიც არ უნდა წაუსვან და დააცენო შუბძეც კი ახლა ბაქრაძეს არ გამოვა ეგრე, რომ ბაქრაძესთან დავიდე დებატებში და ან ვანოს დავიდე დებატებში, არ გამოვა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ნაცნობობა გვაქვს და მე პატივს ვანოს ამბიჯერ მიტყვებს, მაინც არ გამოვა და არ მიიღებს ამას საზოგადოება, ვერ გაიგებს.